პასუხისგებლობა ამაზე ეკისრება იმ ხალხს, ვინც მთელი ეს წლები ამას აღვივებს. ამავე დროს ჩვენ გვაქვს, ჩვენ არ გვაქვს არანაირი ინტერესი და მე იმედი მაქვს და დარწმუნებული ვარ, რომ არც რუსეთს არ აქვს ინტერესი კონფრონტაციის გაგრძელების და პრობლემების გამრავლების. მე მინდა მიმართო პირდაპირ იმ ხალხს, ვინც ახლა ესურის მშვიდობიან მოსახლეობას, ახლა ესურის საქართველოს პოლიციის შენაერთებს. თქვენ ისურით მრავალი რამდენიმე დღეა და განსაკუთრებით ბოლო რამდენიმე საათი. მე მინდა სრული პასუხისგებლობით თქვა და ვაღიარო, რომ რამდენიმე საათის წინ გავეცი ბრძანება, ძალიან მტკივნეული გაბრძანება, როგორც უმაღლესმა მთავარსარდალმა, რომ არცერთმა ქართულმა შენაერთმა, არცერთმა ჩვენი კონტროლის ქვეშ ყოფმა პოლიციურმა და სხვა შენაერთმა არ გახსნა საპასუხო ცეცხლი ძალიან ინტენსიური დაბომბის შესაჩერებლად. მე ეს გავაკეთე სრულიად შეგრებულად, თუმცა მინდა თქვა, რომ სწორედ ამ საათებში, როცა არ გახსნა საპასუხო ცეცხლი, ჩვენ გვაქვს ყავს დაღუპულები, ჩვენ გვაქვს ხვერპლი და მრავალი ადამიანია დაჭრილი, მრავალი მშვიდობიანი ადამიანის სახლია დაზიანებული ან დანგრეული. მაგრამ მე ეს გავაკეთე შეგრებულად, იმიტომ რომ ქონოდა შესაძლებლობა, გამოსულიყავი და მეთქვა თქვენთვის, მეგთავაზობთ ცეცხლის დაუყოვნებლივ შეწყვეტას, მეგთავაზობთ დაუყოვნებლივ მოლაპარაკებას. მე ვადასტურებ მრავალი წლის, უკვე 2-3 წლის წინ ჩემიერ წამოყენებულ, უბრალოდ 3 წლის წინ ჩემიერ წამოყენებულ და წლების განმავლობაში გავრცელებულ გეგმას, პრაქტიკულად შეუზღუდავი ავტონომიის და თვითმმართველობის სამხრეთ ოსეთისთვის, ყველა ეთნიკური ოსის უფლებების განსაკუთრებულ დაცვას, საერთაშორისო გარანტიების ქვეშ ყოფ ავტონომიას, ევროკავშირის სტანდარტების შექმნილ ავტონომიურ ერთეულს და მე ასევე ვთავაზობდი და ვთავაზობ რუსეთის ფედერაციას, იყოს სამხრეთ ოსური ავტონომიის გარანტი საქართველოს ტერიტორიაზე. მე ამას ვაკეთებ შეგნებულად იმისათვის, რომ რუსეთსაც, საქართველოსაც და ევროპის ქვეყნებსაც ჰქონდათ განცდა, რომ ისინი მონაწილეობენ სამშვიდო პროცესში და ადგილობრივ მაცხოვრებლებს ჰქონდათ განცდა, რომ ისინი არიან დაცული თელი საერთაშორისო თანამეგობრობის მიერ, იმ ხალხის მიერ, ვინც იმსახურებს მადლობას. მე ასევე მინდა ვთქვა, მიუხედავად იმისა, რომ მრავალი ადამიანი დაღუპულია, მოკლულია, გაძარცულია, მათი ქონება განადგურებულია, მე ვთავაზობ სეპარატისტებს და იმელემი ხალხს, ვინც ჩართულია კრიმინალურ საქმიანობაში, სრულ სისხლის სამართლებრივ ამნისტიას, თუ ისინი შეწყვეტენ დაუყოვნებლივ ცეცხლს. მე მზადავარ მშვიდობისთვის წავიდე ამ ნაბიჯზეც და მე მზადავარ, რომ ყველა წარსული დანაშაული, რომელიც ჩადენილია ამ მრავალი წლის განმავლობაში, პატიებული იქნას ქართული სახელმწიფოს მიერ, რათა ჩვენ მოიპოვოთ მშვიდობა და რათა წავიდეს სამშვიდობო პროცესს და მოლაპარაკებამდე. მე გთავაზობთ მეგობრობის და პარტნიორობის ხელს ყველას, მიუხედავად იმისა, რა გაქვთ გაკეთებული წარსულში ქართული სახელმწიფოს ან ადგილობრივ მაცხოვრებლების წინააღმდეგ, რა გაქვთ ჩადენილი რაც ისჯება ქართული და საერთაშორისო კანონმდებლობის მიერ. მე ფიქრობ, მშვიდობა არის უფრო მაღალი კატეგორია, ვიდრე ყველაფერი სხვა და მშვიდობის გულისთვის ჩვენ მზად ვართ, წავიდეთ ნებისმიერ კომპრომისზე, ნებისმიერ შეთანხმებაზე. მაგრამ მე კიდევ ერთხელ მინდა მოგმართოთ, ჩემო ძვირფასებო, ჩემო თანამემამულე, მე ძალიან მიყვარს ოსი ხალხი, როგორც პრეზიდენტს და როგორც ერთ რიგით ადამიანს. მე ძალიან დიდი თაყვანისმცემელი და პატივისმცემელი ვარ ოსური კულტურის, ოსური ისტორიის. ისინი თქვენ ყველა ეთნიკური ოსი საქართველოში არის საქართველოს ისტორიის განუყოფელი ნაწილი მრავალი საუკუნის განმავლობაში. ჩვენ ვამაყობთ თქვენით და ჩვენ ვამაყობთ ამ ჩვენი ერთობით. საქართველო ძლიერია თავისი მრავალფეროვნებით. საქართველო არ არის და არასდროს არ იქნება მონოეთნიკური ქვეყანა, ერთი ეთნოსის ქართველების ქვეყანა. საქართველო გვეკუთვნის ყველა ჩვენ თანაბრად, მიუხედავად ჩვენი წარმომავლობისა. და მოდით ერთად დაუფრთხილდეთ ჩვენ ქვეყანას. მოდით ერთად ავაცილოთ მას თავიდან ძალადობა. მოდით ერთად ვიმუშაოთ უკეთესი მომავლისკენ. მოდით გადავუსვათ ხაზი, ყოველგვარ უარყოფით წარსულში და ვიფიქროთ ჩვენ საერთო მომავალზე. მე მინდა მიმართო საერთაშორისო თანამეგობრობას. ნურა მიშეესება, რომ საქართველოს მთავრობა წარმოადგინოს როგორც რაიმე სახის ძალადობის მომხრე. ამდენი დღეა ჩვენ ყველა ჩვენ პარტნიორს მიმართავთ. დღეს ჰქონდა რამდენიმე მსოფლიო ლიდერთა საუბარი. დაგვეხმარეთ ძალადობის ესკალაციის შეჩერებაში, დაგვეხმარეთ პირდაპირ მოლაპარაკების წარმოებაში
დაგვეხმარეთ ავტონომიის გარანტიების მიცემაში, დაგვეხმარეთ პროცესის ინტერნაციონალიზაციაში, დაგვეხმარეთ მათ შორის ჩვენ ტრადიციულ პარტნიორებთან უფრო კარგი დიალოგის წარმოებაში. ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ იმისათვის, რომ ძალადობა ავიცილოთ თავიდან. მე მინდა მიმართო რუსეთის ფედერაციას. საქართველო არის ბუნებრივი მოკავშირე რუსეთის. ნებისმიერი საქართველოს პრეზიდენტი და მე პირველ რიგში, იმიტომ რომ მე ძალიან ზუსტი განცდა მაქვს, რას ნიშნავს რუსეთი საქართველოსთვის. ყოველთვის მოწოდებული იქნება რუსეთთან ქონდეს კარგი ურთიერთობა. იმ პირობებში, როცა რუსეთი პატივისცემს საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას, საქართველოს სუვერენიტეტს, საქართველოს საზღვრების უზრუნველყოფას. ბოლო წლების განმავლობაში სამხრეთ ოსეთი პრაქტიკულად პირდაპირ ადმინისტრირდება რუსეთის ფედერაციის მხრიდან. ცხინვალში ხედავთ ადამიანები, რომლებიც არიან ოფიციალური პირები რუსეთის მთავრობის გამომგზავრებული მივლინები და ისინი თავის თავს უწოდებენ სამხრეთ ოსეთის მთავრობის მინისტრებს. მე დღეს ვითხოვე, რომ ეს მინისტრები, ეგრეთ წოდებული მინისტრები, გაწეული იყვნენ უკან. მათ არაფერი არ აკავშირებთ სამხრეთ ოსეთთან და ისინი არ უწყობენ ხელს ისტორიული ქართულ-რუსული მეგობრობის განმტკიცებას. ისინი პირიქით ხელს უშლიან ჩვენი ტრადიციული სამოკავშირე ურთიერთობების აღდგენას. ჩვენ გვინდა ნამდვილი შუამავლები და მე თავაზობ კიდევ ერთხელ მეორე რუსეთის ფედერაციის უმნიშვნელოვანეს როლს ამ კონფლიქტების გადაწყვეტაში და დარეგულირებაში. ჩვენ გვაქვს დიდი გეგმები, მაგრამ უნდა უბრუნოთ დღევანდელ სიტუაციას. დაუყოვნებლივ შეწყვიტეთ ცეცხლი. ვთხოვთ, ჩვენ არ გვაქვს სურვილი, რომ გიპასუხოთ. ამდენი წელი ვითქვენდით და არ გიპასუხეთ, ხო? ამდენი წელი მაქსიმალურად თავშეკავებით პასუხობდით უამრავ პროვოკაციას, დანაშაულს და იმას, რასაც ძალიან ცოტა სხვა სახელმწიფო მოითხოვდა. ძალიან ვთხოვთ. Nu stiv ქართული საქართველოს სახელმწიფოს მოთხოვნებას, იმიტომ რომ ეს მოთხოვნება თქვენს გეკუთვნით, ეს არის თქვენი სახელმწიფო და ის მოწოდებულია დაიცვას თითოეული თქვენგან. მოდით შევწყვიტოთ, შევაჩეროთ ძალადობის სპირალი. მოდით ყველას, ვისაც ეს ეხება ადგილზე, ყველაფერი გავაკეთოთ იმისათვის, რომ დღეს ხვალზეკ შეწყვეს ეს ესკალაცია და დაუჭრეთ ისე მოლაპარაკების მაგიდას. ყველანაირი პირდაპირ მოლაპარაკების ფორმატი, მრავალმხრივი ფორმატი, ყველანაირი ფორმატი იმისათვის, რომ გადავლახოთ ეს სრულიად ციფრული სიტუაცია. გამოვიდეთ ამ მიუღებელი ციხიდან, რომ ეს ყველანი მოვაკეთეთ. ჩემ უძვირფასებ, მე მაქ იმედი თქვენი სიბრძნის, თქვენი დიდი ისტორიული გამოცდილების. გენეტიკურად ყველას გვაქვს ჩვენ ეს გამოცდილება. ეს არის კავკასია, სადაც ძალადობა ძალიან ცუდი შედეგის მომტანია ყოველთვის. მოდით ყველამ ერთად მივცეთ მშვიდობას და დიალოგს შანსი.